პატარა უფლისწული სწორედ გადამფრენ ფრინველებს გაყვა და სწორედ მაშინ დაიწყო მისი თავგადასავლება. ლექსო ჩვენთან მუშებს დაახლოებით 4 წელია მსახიობად მოწვევით. ფაქტიურად ქონდა თითმის ყველანაირი ტიპის თოჯინასთან შეხება როგორც მსახიობს. საკმაოდ ნიჭიერი მსახიობი არის და გამორიცხული იყო რომ ვერ აეღო ალღო ამ სფეროსათვის. ეს ხომ მისი პირველი შეხება. ალბათ ყველაზე რთული ლექსოსთვის კონკრეტულ ამ სპექტაკლში იყო ის რომ თან თამაშობს დავაროლს. თან არის რეჟისორი და ფაქტიურად თან სცენაზე უნდა იყო, თან საკუთარ თავს უნდა ხედავდე გარედან და ამ ხრივ ალბათ ორმაგი სამუშაო დაჭირდა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნაწარმოებმა უბიძგა რეჟისორისაკენ რომ განეხორციელებინა პროექტი და თუკი მსხოვრებაში არის კიდევ ბევრი რამ რაც აღელვებს წაუკითხავს და გადაწყვეტს რომ უნდა განახორციელო სცენაზე აუცილებელიც არის იმიტომ ყოველთვის გექნება მე შინაგანი უკმაყოფილების შეგრძნება საბაშო სპექტაკლის სირთულე და სპეციფიკა კიდევ მეტად რთული არის რამ ხრივ ჩვენ პირველად გავაკეთეთ აქცენტი სპექტაკლზე რომელიც არ არის ბავშვებისათვის მხოლოდ განკუთვნილი ატაროფისული არ არის ეს საბავშვო თემა ასე რომ ვთქვა ზუდად ყოფილა შენი საკითხი მაგრამ ყოველთვის როდესაც სპექტაკლს აკეთებ ითვალისწინებ ბავშვის გემოვნებას ასაკს დამოკიდებულებას და ამ შემთხვევაში აუცილებელია შენი საკუთარი წარმოდგენები შეიძლება ძანაც ესეთი რთულად გასაკეთებლად გინდოდეს მაგრამ აუცილებლად მარტივი ენით უნდა მივაწოდოთ ბავშვს რომ მისთვის იყოს ეს ადვილად აღსაქმელი და გასაგები